პირველი კითხვა მინდა დაგისვათ აი ამ მოლაპარაკებებზე, რომელიც თითქოს თქვენსა და ქართულოს რომ შორის მიმდინარეობდა, ამბობდით კიდეც რომ იყო შეხვედრები თქვენსა და ოცნების ლიდერებს შორის, თუმცა დღეს შეჩერებულია ეს პროცესი, თუ აი რაიმე სიახლე გაქვთ თუ არა ამ მიმართულებით? არავერნაირი სიახლე ვერ მოხდება, ზოგადად მანამ სანამ ილიკა მელიას დაჭერა ემუქრება და ზოგადად ჩვენ პოლიტიკური სპექტრი ვართ ამ რისკის ქვეშ. ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ, მე მოლაპარაკებას რამესთან დაკავშირებით ან პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით ვაწარმოებდი ქართულ ოცნებას და ისინი მელიას იჭერდნენ. ასეთ დროს მოლაპარაკება კი არა, პარლამენტში რო იყო, უკან უნდა გამოხვიდე. აი მაშინ როდესაც თქვენ ლეიბორისტული პარტიის ოფისში მიხვედით და თქვით რომ ეს იყო მიშას თამაში და დატოვეთ ეს შეხვედრა, აი ამის შემდეგ თქვენ ფიქრობთ რომ ნიკა მელიას საქმეს და შეიძლება იყოს ნაციონალური მოძრაობის ან მიშას თამაშის ნაწილი იმისთვის რომ თქვენ ან სხვებს ვისაც სურთ პარლამენტში შესვლა ვერ მოახერხოთ მოლაპარაკება ქართულ ოცნებასთან? ვისი თამაშიც არ უნდა იყოს, ამ თამაშზე აყოლა, რაც გააკეთა ქართულმა ხელისუფლებამ, არის პოლიტიკური რეპრესიების დაწყება და ჩვენ არასოდეს არ ვიქნებით პოლიტიკური რეპრესიის მხარეს, ყოველთვის ვიქნებით პოლიტიკური რეპრესიის საწინააღმდეგო მხარეს. აქედან გამომდინარე, მე მგონი ჩვენი პოზიცია ვერ შეიცვლება იმის მიხედვით, ლეიბორისტების ოფისში რაღაც არასწორ აზრზე მყოფი ხალხი როგორ მოიქცევა. ჩვენ ეს ვერ გადაგვახვევინებს სწორედ ამ ქცევის წესებისგან. მიუხედავად იმისა, თუ როგორ მოიქცევა რომელიმე ლიდერი ჩემთან მიმართებით, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ამას საწინააღმდეგო ცუდი ქცევით უპასუხო და რამე კავშირი დავიჭირო პოლიტიკურ დევნასთან ან მის გაправებასთან ასე შემდეგ. ეს ძალიან ცალსახა ამბავია. ჩვენი პირველი მოთხოვნა ამ წუთას არის შეწყდეს ნიკა მელიას მიმართ პოლიტიკური დევნა და ზოგადად თუ მართლა გვინდა მოლაპარაკება რისკენაც მოგვიწოდებს ხელისუფლებამ, ის მაშინ ექნება მხოლოდ დარგი, როცა აზრი, როცა მე ნამდვილად მეცოდინება, რომ მისი მთავარი პირობა, მოლაპარაკების მთავარი პირობა, რაც უნდა შესრულდეს, იქნება ზოგადად არა მხოლოდ ნიკა მელიას მიმართ, არამედ პოლიტიკური დევნის დამთავრება და შეიძლება. ეს პოლიტიკური დევნა თითქოს დროებით შეაჩერა გიორგი გახარია მისი გადადგომით, ხომ? დაკავება არის გადადებული, თუმცა ღარიბაშვილის მოსვლა, მისი წარდგენა ამ პოსტზე, რისი მანიშნებელი შეიძლება იყოს, აი რა გზავნილს აკეთებს ქართული ოცნება ამით? მე არ ვიცი ქართული ოცნების შიდა ინფრასტრუქტურა როგორ არის მოწყობილი. უბრალოდ ვიცი, რომ ღარიბაშვილი კრიტიკული მითი ხშირი აზრთა ფრქვევით გამოირჩევა ოპოზიციის მიმართ. თუმცა მე საერთოდ გონია, რომ ახლა ის დრო არ არის, როდესაც ღარიბაშვილი ამას აკეთებდა თავის დროზე. ახლა საერთოდ სხვა დრო არის და მე არ ვიცი, ქართული ოცნება შეუძლია თუ არა ჩაწუდეს გარემოს, რომელიც მის გარშე მოტრიალდება ახლა რეალურად ამ წუთას. აი რა განსხვავება შეიძლება დავინახოთ პირველ პრემიერობისა და ახლანდელ შორის, როცა ამბობთ რომ სხვა დრო? მორალური უპირატესობა აქვს დაკარგული ქართულ ოცნებას. ჩვენ ახლა ყველამ ვიცით, რომ ნიკა მელიასთან რაც მაშინ ცალსახად ქონდა, ხო, 2013-ში. 2013-ში საერთოდ სხვა სიტუაცია იყო, მაშინ მორალური ყველანაირი უპირატესობა ნაციონალურ მოძრაობას ქონდა დაკარგული და ხალხი ფაქტობრივად ქუჩაში გასამართლებას ითხოვდა ნაციონალურ მოძრაობის წევრების. მაშინ გასაკავებელი იყო ქართული ოცნების წევრები. ანუ ზოგადად მაშინ ირაკლი ღარიბაშვილი იყო პრემიერი, რომელიც თავისი აი ამ ჩხუბებით, თავისი შეტევებით უფრო იგერიებდა ქართული ოცნების წარმომადგენლებს, იმიტომ რომ მათ ეუბნებოდა, რომ აი მე თქვენზე უფრო გიჟი ვარ, მე თქვენზე მეტად მინდა ნაციონალური მოძრაობის მოხრჩობა. და ამიტომ ეს ენერგია ფაქტობრივად გადმოქონდა პრემიერს, იმაზე რა ქვია. და შეიძლება მაშინ უფრო ხელსუში დაკიდეთ ქუჩაში ამ აგრესიის გადატანას, მაგრამ ახლა, როდესაც ამის მერე დიდი დრო გავიდა, შენ ზუსტად იგივე რიტორიკით ხარ გამოსული, ზუსტად იგივე საკეთებ, თან ახლა არც უკვე არც არავის არ ეშინია და ფაქტობრივად ის ხალხი, რომელიც თავს იკავებს, რომ გამოგივარდეს ქუჩაში და გამოგაგდოს იქიდან სადაც იქა, იმიტომ რომ ნაცმოძრაობა არ მოვიდეს, იმათ უღიტინებ, რომ რაღაცნაირად ქუჩაში გამოიყონოს ჩვენ წინა. ახლა რჩება თუ არა ოპოზიციას და ხელისუფლებას შორის მოლაპარაკების განახლდა ისევ საუბარი პარტნიორების მხრიდან, რომ უნდა დაუბრუნდეთ მოლაპარაკების მაგიდას. აი დღეს ამის შანსს რამდენად ხედავთ? მოლაპარაკების მაგიდასთან დაბრუნების, ჩემი აზრით, მოლაპარაკებასთან დაბრუნება არის ერთადერთი გზა ამ სიტუაციიდან გამოსასროლად. და მე მგონია, რომ სწორედ ახლა შეიძლება იყოს დრო გირჩის იმ ინიციატივის, რომელიც თავის დროზე ხელისუფლებამაც უარყო და ოპოზიციამაც გულისხმობ იმას, რომ თვითმმართველობის არჩევნებმა, რომელიც მაინც ტარდება, მისმა შედეგებმა განსაზღვროს ხელახალი არჩევნების საკითხი, იმიტომ რომ ხედავთ, აი ამ დაძაბულ სიტუაციაში წიროცა კაცს იჭერენ, გვაქვს სიტუაცია, რაც ერთი მხარე ამბობს, რომ მხოლოდ რიგარეში არჩევნებზე ვილაპარაკებთ, ხოლო მეორე მხარე იძახის, რომ რიგარეში არჩევნებზე ლაპარაკი არ შეიძლება. ჩვენ ვთავაზობთ გამოსავალს, რომელიც არც ერთ წითელ ხაზში არ ჯდება. თუ მოდი ვილაპარაკოთ ადგილობრივი მმართველობის არჩევნებზე, როგორ ჩავატარებთ მასზე, იქ ავიღოთ რაღაცა შედეგი და იმაზე ვიკამათოთ, რა შედეგის შემთხვევაშიც ვაგრძელებთ საუბარს ადგილობრივ არჩევნებზე.